Rada ghișeau se emigrante, ma tu când ghinda tromes halfi tawidan mui șorot, e saris tu când politica, arga interesept emigrante. Asta e ganz hadebe bismo, da dres opozicionerii deputate bism hridan, heli suplebiste sa gare usak meta sa ministros mi sa martit parlament. Tavari tema emigrante bi sarce un epșimonat ele bi suzrunul copa se heboda, Gheorghe Vașadzi ganz hadebam, hmaurida da pe rispire bagamuițuia, mi si gamosua cartul jos nebis deputate bis, ședzahile bis ponze gagrzolda. Arda ცხოვრების გამო საქართველოდან არავინა წასულა. საქართველოდან ადამიანები წავიდნენ იმიტომ, რომ მათ შემოსავალი არ აქვთ, რომ უჭირთ ეკონომიკა ხომ მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის პარტიისთვის მუშაობს. Და ივანიშვილისთვის. Აი, ნუ ღირი ხარ. Გამოგიშვეს. Აი ეს არის, აი ემიგრანტებს პასუხს მაგალითად ეს ადამიანი სემს აი ესე. Აი ესე სემს ემიგრანტებს პასუხს. Ხოჭა, რატო არის რომ ეკონომიკა მუშაობს ხო თქვენთვის და არა ხალხისთვის? Აი ეს არის რეალობა და აი თქვენი პასუხი. Ყვირილი იყვირეს. Იყვიროს ბატონიშალა. დააგრძელოს ყვირილი. Vașadze შეკითხვა რამაც ოცნება გააბრაზა დარჩიაშვილის მისამართით. Ასეთი იყო, რატომ არ ატარებთ მოქალაქეებს საკონსულო აღრიცხვაზე. Ამ შეკითხვებს მოჰყვა ცნობა მოქალაქეთა განცხადებების სის შესახებ, რამაც დარბაზში კიდევ უფრო მეტი ესკალაცია გამოიწვია. Მასთან ჰქონდა 50-ზე მეტი განაცხადი მოქალაქეების, ვინც ითხოვს საკონსულო აღრიცხვაზე აყვანას, თუმცა ვაშაძის თქმით ისინი საგარეო უწყებას არ დაურეგისტრირებია. Ვაშაძეს ტრიბუნასთან უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძე მიაკითხა. Მამუკა! Piratat ghisuau, kitkhvas, rato aratarebs emigratsiashi mqop khalks, sakonsulo aghritsvaze, rato aratarebs sagareo sakhmeso. 52 ganatskhadidan marto bolo ert tveshi, artserti ara ak Gheorghi sakonsulos registrirebuli. Ai ეგ არის, ai provokatsia gindat, ekha ara pasukhi ar gindat kitkhvaze gatset da khovde khov provokatsia gi, kibatono. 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 Ra. Aha. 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 Abatono. Aha. Ავწით ყველანაი ფორმატს გამოსვლის. ვერ წამომაგებ. Კი, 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 ვერ წამომაგებ. Აი ეგ არის. Გადაშალი ხა საქართველოს მოქალაქეების ხელმოწერებია მან. ხელმოწერებია. Კი, კი. Აბა ამოიღეთ რამე წელი მაგ გადაგზავნილი. Დია. Აი ზუსტად ეგ არის რომ. Იცით რა არის? ზუსტად ეგ არის. ზუსტად ეგ არის ჩემო მამუკა რომ. Ხალს პასუხს ვერ სემ. Răspunsurile აქტიური მხოლოდ მმართველი ელიტა არ ყოფილა, უცნობის პოლიტიკური განაყოფის ხალხის ძალის დეპუტაცია ამ მხრივ ჩემპიონია. Რუსული კანონის ინიციატორები დაჩი ბერაია და მიხელ ყავალაშვილი ოპოზიციის რამდენიმე დეპუტატს სხდომათა დარბაზის რამდენიმე ლოკაციაზე უპირისპირდებოდნენ. ყავალაშვილის ავტორობით ისმოდა ასეთი ფრაზაც: კაცმა უნდა გაქხიოს სემით, ადრესატი იყო ვაშაძე. Sursuara უცნებას აქცენტის გადატანა სხვა თემებზე, მაშინ როდესაც მართლაც ასობით ათასი მოქალაქე ცხოვრობს საზღვარგარეთ, მათი დიდი ნაწილი კი ამბობს, რომ ქვეყანა გაჭირვების გამო დატოვა. Პარლამენტში საგარეო საქმეთა მინისტრის ინტერპელაციამდე იყო შინაგან საქმეთა მინისტრის გომელაურის საათი, სადაც მინისტრმა მაშინ თქვა, რომ საქართველოს მოქალაქეების საზღვარგარეთ არა სიღარიბის, არამედ ვიზა ლიბერალიზაციის გამო მიდიან. Რატომ მიდიან ემიგრაციაში საქართველოს მოქალაქეები? Ამ კითხვაზე პასუხისგაცემა ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბუკუჩავამ სადა მან დეპუტატებს ემიგრანტების ხმები მოასმენინა. Არც ერთი ემიგრანტი არაა თავისი ნებასურვილით აქ ყველა ვართ საშოვარზე გადახიზნულები. Მე საქართველოდან წამოსული ვარ იმის გამო, რომ ჩემი ოჯახი ვაშინ შევინახო, შემდეგ ემიგრაცია ჩამოსული ადამიანები შრომობთ იმის გამო, რომ ჩემი ოჯახებს გამოსვლით ელემენტარული პული. ახლა დავამთავრე ერთი მისამართი და მივიდივარ მეორე სამსახურში. დასასვენებლად და დასათვალიერებლად არ ჩამოვიდი, ჩამოვედი სამუშაოდ.
რომ შევაჯამოთ რა იყო ინტერპელაციის შეკითხვები საგარეო საქმეთა მინისტრისადმი. პირველი, უწარმოებია თუ არა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო კამპანია არალეგალურად ცხოვრების საქართველოს მოქალაქეების არჩევნებში ჩართვის მიზნით და თუ უქმნის თუ არა ეს საფრთხეს მათ სამართლებრივ მდგომარეობას და მეორე შეკითხვა, იგეგმება თუ არა დამატებითი საკონსულოების შექმნა, რათა გაიხსნა საარჩევნო უბნების საზღვარგარეთ, რომ მოქალაქეებს არ მოუწიოთ ათასობით კილომეტრის გავლა არჩევნებში მონაწილეობისთვის. აქვე გეტყვით, რას ნიშნავს ინტერპელაცია ეს დეპუტატების მიერ წინასწარ გაგზავნილ შეკითხვებზე მთავრობის წევრების პასუხების მუსმენაა უკვე პარლამენტში. Რა პასუხები ჰქონდა ილია დარჩიაშვილს? საკონსულოების გახსნაზე ის ამბობს, რომ ეს რთული ხანგრძლივი პროცედურა, კითხვაზე აქვს თუ არა კომუნიკაცია ევროპის ქვეყნების მთავრობებთან, მას აღარ უპასუხია. დარჩიაშვილის თქმით, მიუხედავად სამინისტროს ძალისხმევისა, საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების მხრიდან საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის აქტივობა დაბალია. Საკონსულო თანამდებობის პირები მოქალაქეებთან კომუნიკაციის დროს დიასპორასთან შეხვედრებზე სხვადასხვა ღონისძიებების პარკლებში მუდმივად ცდილობენ მოქალაქეებს განუმარტონ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის მნიშვნელობა და განსაკუთრებით გაუსვან ხაზი იმ გარემოებებს, რომ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომა და არჩევნებში მონაწილეობა არ უკავშირდება მოქალაქისთვის რაიმე არასასურველ სამართლებრივ შედეგს. მიუხედავად ჩვენი ძალისხმევისა, მოქალაქეების მხრიდან საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის აქტივობა სამწუხაროდ კვლავ დაბალია. ოპოზიციური პარტიები და არამხოლოდ ბოლო თვეები აქტიურად საუბრობენ ემიგრანტების არჩევნებში ჩართვის აუცილებლობაზე. პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ ოცნება წინასწარ განზრახული გეგმით მოქმედებს და მის ხელთ არსებულ ბერკეტებს არ იყენებს, რადგან ქვეყნიდან წასული ემიგრანტები შეიძლება არ იყვნენ მმართველი ხელისუფლების მხარდამჭერები. ოპოზიციას გონია, რომ არსებობენ ორი კლასის ქართველები: ქართველები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და რომლებიც არ ცხოვრობენ. ეს რამე ორი კასტაა, სვამს ასეთ შეკითხვას პარლამენტის თავმჯდომარე პაპუაშვილი. ამტკიცებს, რომ ოპოზიციას ზუსტად ისეთივე მხარდაჭერა აქვს ქვეყნის გარეთ, რაც ქვეყნის შიგნით. ესეთი არ ვიცი, აგონია, რომ არსებობს ორი კლასის ქართველები არსებობენ: ქართველები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და ქართველები, რომლებიც არ ცხოვრობენ საქართველოში. ეს რამე ორი კასტა არის, სხვადასხვა ხალხი ვართ: ქართველები ქვეყნის შიგნით და ქართველები ქვეყნის გარეთ. და როდესაც ქვეყნის შიგნით თავისივე აღიარებით ამბობენ, რომ ბარიერის გადალახვის პრობლემებია, რა გონიათ, ქვეყნის გარეთ სხვანაირი სიტუაცია იქნება. ინფორმაციისთვის, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში საზღვარგარეთ არსებული უბნები ოპოზიცია მართლაც მოიგო. მაშინ საქართველოს ფარგლებს გარეთ მმართველმა პარტიამ ხმათა მხოლოდ 29.15%-ის მოპოვება შეძლო. ნებისმიერ შემთხვევაში საზღვარგარეთ მყოფ მოქალაქეებს არ უნდა შეეზღუდოთ არჩევანის თავისუფლება, ხელისუფლება კი მათ ბარიერების გადალახვაში უნდა ეხმარებოდეს და არა პირიქით. რამდენი მოქალაქე იმყოფება საქართველოს ფარგლებს გარეთ? 6 თვით და მეტი ხნით. ამის ზუსტი სტატისტიკა არ არსებობს. ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელი კი ამტკიცებს, რომ სხვადასხვა ცნობით ეს არის მილიონი ადამიანი. სტატისტიკა დღევანდელი ინტერპელაციის ავტორებმა წარმოადგინეს. ამ ავტორების შემადგენლობაში არიან ხატია დეკანოიძე, რომან გოცირიძე, დავით ხაჯიშვილი, თეონა აქუბარდია, როსტომ და ნატო ჩხეიძეები, ბაჩუკი ქარდავა. 2021-22 წლებში საქართველოდან ემიგრაციაში წავიდა 97222 ადამიანი, 2012 წლიდან 2022 წლის ჩათვლით კი 244900-ზე მეტი. ინფორმაციისთვის, 2020 წელს საზღვარგარეთ საერთო ჯამში მხოლოდ 50 უბანი იყო გახსნილი. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისთვის 66000-ზე მეტი ამურჩეველი დარეგისტრირდა, თუმცა მონაწილეობა მიიღო 12247 ადამიანმა. ამის ერთ-ერთ მიზეზად არასაკმარისი საარჩევნო უბნების ახალდება. პარლამენტში დღეს გამართული სხდომაც მოწმობს, რომ პოლიტიკური კლასი უკიდურესად წავე პოლარიზაციის ფაზაშია. პოლარიზაციის დაძლევა კი ევროკომისიის მხრიდან ერთ-ერთი დათქმაა. ასრულებს თუ არა ევროინტეგრაციის პროცესისთვის აუცილებელ დათქმებს ქართული ოცნება? ბრიუსელში ლიდერთა სამიტის შემდეგ მიღებული დასკვნის ჩანაწერი ასეთია: ევროპული საბჭო საქართველოს პრიორიტეტულ რეფორმებში წინსვლისკენ მოუწოდებს. ევროპული საბჭო ამასთან მიესალმება უკრაინისა და მოლდოვის პროგრესს ევროკავშირის გაწევრიანების გზაზე აუცილებელი რეფორმების გატარების წინსვლის გამო. რატომ არ არის პროგრესთან დაკავშირებით ჩანაწერი ისეთივე მკაფიო საქართველოსთან მიმართებით, როგორც ესაა უკრაინა-მოლდოვის შემთხვევაში? საქართველო ყველა პარამეტრით ლიდერია, თუმცა ევროკავშირის მხრიდან მაინც დაჩაგრულია, რაც უსამართლობაა, ასეთია პაპუაშვილის ლოგიკა და პასუხი. დღეის მდგომარეობით არის გადაწყვეტილება უკრაინასთან, მოლდოვასთან და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან დაკავშირებით, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს უსამართლობას გადაწყვეტილებებში. საქართველო, რომელიც ლიდერია სამივე ქვეყანასთან შედარებით, აღარც ვამბობ
Bosnia და Herzegovina. Cum sami ucraineștii, ședere, Sakartvelo, toate parametri, absolut toate parametri, are lideri, de Sakartvelo are da ceagurul. Aici sunt samartlova, zalien samțuharu aris, evocavșii sunt hridan, da, aici ne-am scris de vechi, rom samțuharot, ca de scotele bebi, are aris, ta puțin de buri, dam sahure bazel.